ძალიან რა. აი ეს მოგვწონდა, აი ესეთი ფორმის რაღაცა რაკეტასავით იყო და თან რო ინთებოდა ძალიან ეს მანქანა ორხიდიანი არ იყო. ერთხიდიანი იყო, ანუ წამყვანი იყო მარტო უკან ეს. ამაზე ძარა იდგა და კიდე ერთს ვიტყვი რა, შეელოთ სამხედრო რაღაცა დაიყენებდნენ, თან ზარბაზანი კი არა, უმართავი რაკეტები იყო ჯარში, ძველი კინოები ნახოთ, აი ძველი აღლუმები რაც იყო. წითელ მოედანზე რა ისინი გამოყავდათ, ან ეკიპაჟი იყო თუ ძარა ქონდა, ან ისინი ეყენათ, რა ქვია, რაკეტებს რო ისვრის რა ჯანდაბა ქვია კაცო. ეხლა ურაგანი ქვია და გრადი და ძველებური გრადი. აი ეს საქართველოში რემონტდებოდა, ქარხანას ერქვა თბილისის ავტოქარხანა. რუსულად თბილისკი ავტოზავოდა შემოკლებდა ხალხურ გლეხურად ერქვა ტარზი. აი სადა მუშაობდა ტარზში. ქართლელების უმეტესობა აი გორამდე, შეიძლება ხაშურამდეც. მოსახლეობა ძალიან ცოტა.